Coștaria, arhitecturis istoricosi. Sota specifikuri profesia, ce როგორც წესი გვაერთიანებენ ხოლმე, ხელოვნებად სოდნეს, აი საერთო ესეთი კოლგა ტერმინის ქვეშ და ზოგისთვის დამაბნევრობები როგორც არქიტექტურის ისტორიკოსი დამაბნეველია ხოლმე. Თუმცა ეს რა თქმა უნდა ცალკე დარგია. Აკადემიაში ვსწავლობდი ხელოვნებათა სოდნეობის ფაკულტეტზე შორეულ პერიოდში არც კი ვიტყვიროდის და აი სადღაც მესამე კურსზე მივხვდი რომ არქიტექტურა უფრო მაინტერესებს. ჩემი სფერო არის უფრო შუა საუკუნეების არქიტექტურა და მე-19 საუკუნე. Interesi წევს ხოლმე, ზოგჯერ უცნაურობად აღიქვამენ ამას ეგზოტიკურ პროფესიად. ხშირად მომისმენია, უირა საინტერესო პროფესია გააქ. ბევრისთვის ეს რაღაცა აი გართობის ზღვარზე ერთო დადიხარ, ათვალიერებ რაღაც ლამას ადგილებს, ლამას შენობებს და ეს არის შენი ხელობა. Ხო, არის სასიამოვნო პროფესია ნამდვილად, არ ვიტყვირო. Არ არის, არავის არ მინანი არჩევანი ნამდვილად და მიყვარს. Ეს მეცნიერება რა თქმა უნდა, მაგრამ ის გარდა ამისა მჭიდროდ არის დაკავშირებული ამ არქიტექტურის მოვლის, პატრონობის, რესტავრაციის, კონსერვაციის თემებთან, ანუ კულტურული მემკვიდრეობის ზოგადად დაცვის აი ფართო სპექტრთან ამ თემატიკისა და უფრო ხშირად შეკითხვებიც ასეთია ხოლმე. მითუმეტეს ახლა ფართო საზოგადოებაში გადაჯაჭული ერთმანეთზე, ნუ და ეგრეს უნდა იყოს ბუნებრივია, გევარ სწავლობ და წავედი სახლში არ არის, რა თქმა უნდა, როდესაც იკვლევ და როდესაც კარგად გაერკვევი, გარკვეულად უნდა შეგეძლოს პასუხისმგებლობაც აიღო, თქვათ რომ კარგი რჩევა მისცემ მაგალითად იგივე რესტავრატორს, რომელიც ამ შენობის აღდგენას თუ გამაგრებას თუ ასე შემდეგ ეკნოს. შეკითხვები ძირითადად ამ სფერო, ტკივნეული სფერო რაც არის უფრო აქეთად. Და ნუ სფერო რომ ტკივნეულია, ამას ახლა ალბათ განმარტება არ ჭირდება. Ну, რა ვიცი, როდის მიხედავენ ამ შენობას მაგალითად ძალიან ხშირად გამიგია სხვა ადგილებში, დაწყებული სოფლებში, სადღაც განაპირას გარი ეკლესიით, დამთავრებული აგეთ თბილისში ისტორიული შენობებით. Ძალიან კარგად მახსოვს ჩემი პირველი თემა, ეს მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდია და მაშინ დისერტაცია ორი იყო, ჯერ საგანდატო უნდა დააკეთო მე სადოქტორო, აი საგანდატო დისერტაციის თემა იყო ბორჯომის ხეობის სამონასტრო ეკლესიები 19 საუკუნის ადგილ პირველად რო ჩავედი, მაშინ პრინციპში ვსწავლობდი კვლევას და ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება ეს რომანტიკული ადგილებია ვიწრო ხეობებში, სადა შენობები სრულიად ზოგი ნახევრად დანგრეული. Მე კარგად მახსენდება ხა ეს პერიოდი. ნიუშოვანი იყო ჩემთვის, მე დიდხანს მუშაობდი ტავაკლარჯეთში. მეორე დისერტაციის თემა ეს იყო კლარჯეთის არქიტექტურა. პირველად წავედი 1980 წელს და ჩემ კოლეგებს შორის ვიყავი ერთ-ერთი პირველი, საზღვარი რომ გაიხსნა თურქეთთან. მანამდე იყო ყრუთ ჩაკეტილი, რა თქმა უნდა, ოცნებაც არ შეიძლებოდა. უცებ გაიხსნა და წავედი და მაშინ ნახე. მერე კიდე რამდენიმე ექსპედიცია მქონდა და ნუ ესეც რა თქმა უნდა, ნუ სრულიად აღასაც გაფრული ხარ, აი ბავშვები და რო ოცნებობ და გონია რომ იქ ვერას ვერ მოხვდები და უცებ. მაშინ ვიყავი 30 წლის, როდესაც პირველად წავედი. უხერხული და რთული სიტუაციები არის ხოლმე, კი, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა, როცა ქალაქში მუშაობ, არა ვთქვა იქ სადღაც ტყეში და ხეობაში, არამედ ქალაქში და როცა урბანულ არქიტექტურაზე ელაპარაკი, სადღაც შეიძლება არ შეგიშვან, სადღაც შეიძლება გაბრაზდნენ, სადღაც შეიძლება რაღაცა ნებართვა მოგთხოვონ, ასეთ პრობლემები არის. ბევრია, იცით, ხო თბილისში ბევრი ძალიან კარგი შენობა, რა ვიცი რომელი, ოპერის თეატრი მაგალითად შესანიშნავ შენობა, სამხატვრო აკადემიის შენობა, მე იქ ვასწავლი და ერთ-ერთ ლექციას ვატარებ აი ამ გასაოცარ ამ აღმოსავლურ დარბაზში, რომელშიც შეგადაში იქ ისე პოდიში მომიხდია ხოლმე და ტურისტები შემოყავთ. კი, შუა ლექციაზე, ნუ წვეთ 2 წუთი და ისინი ათვალიერებენ და გაუგნებული არიან და ჩემთვის ეს ქუჩოვლებრივი და ჩემთვისაც და სტუდენტების ლექცია ტარდება იქ. არაჩვეულებრივი შენობაა ეს, რა თქმა უნდა, თავისი ისტორიით და თავისი ამ 7 თუ 8 ზღაპრული სრულიად დარბაზით. ძალიან ლამაზი შენობაა მაგალითად რუსთაველის თეატრი. თეატრები საერთოდ კარგია ჩვენ და მარჯანიშვილის თეატრი ძალიან კარგია. აი ბევრი. მე მუშაობდი ერთ პერიოდი თბილისის ძველ სასტუმროებზე, წიგნის მაგაზე გამოცემული და იქ არის ბევრი საინტერესო შენობა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მაგალითად სასტუმრო ლონდონი, ამის ისტორია ყველა მიცის უკვე, ალბათ არის ამაზე ვრცლად საუბარი. არქიტექტურითაც საინტერესოა, მაგრამ უფრო მეტად კიდე სწორედ თავისი ისტორიით, იმ გასავცარი ადამიანებით, რომლებიც აქ გაჩერებულან სხვადასხვა დროს. აი ბარჯანიშვილის თეატრი ვახსენე, იქ ერთ პერიოდი ამაზეც მომიწია მუშაობა, მას აქ
sculpturul Ipano, Marjanishvili Skurchis Khridan, romdatsats maits da maits ar mimkcebe manamde kuratebe da ro chaugrmavdi zan sainteresova. Ძალიან ეხმაურება დღევანდელობას. Თავის დროსაც რა თქმა უნდა, მაგრამ იგივე რაღაც სულისკვეთება არის დღესაც. Ის წარმოგვიჩენს სიმბოლიზირებული ფორმით ესე საქართველოს, რომელიც მიდის ევროპისკენ, მაგრამ მიდის არა ცარიელი ხელებით, არამედ მოხვება თავისი ეს მრავალსაუკუნოვანი კულტურა. აი ესეთი ალეგორიული შინაარსის რელიეფი არის მარჯანიშვილის თეატრის შესრულების თავზე. Ისე და ბევრი რამე, ჯერ ერთი უბრალოდ მუდმივი შეხება გაქვს ესთეტიკურად ღირებულ ფენომენთან. ლამაზია ეს არქიტექტურა და სხვა თვალები თვალი გაუთავებლად რაღაც კარგ სასიამოვნოს უყურებს. ეს ბედნიერება, ეს ფუფუნებაა რა თქმა უნდა. მიყვარს ისიც, რომ არქიტექტურა, როდესაც მას იკვლევ, ძალიან ბევრს გეუბნება საკუთარი თავის იქით კიდე. იმის გამო, რომ არქიტექტურა ეს არ არის მხატვრობა, რომელსაც ერთი ადამიანი ქმნის, ხო ეს კომპლექსური შრომის შედეგია, უამრავი სხვადასხვა განათლების სხვადასხვა ხელობის ადამიანი მონაწილეობს არქიტექტურული ნაგებობის შექმნაში. არქიტექტურა დაკავშირებულია ადამიანის ცხოვრების და მოღვაწეობის ყველა სფეროსთან, ხო, პოლიტიკასთან, იდეოლოგიასთან, ეკონომიკასთან, ტექნოლოგიებთან, მეცნიერებასთან. როდესაც იკვლევ არქიტექტურას, ყველა ამ სფეროს ეხება. ზოგჯერ სულად მომაგარ დაფიქრდები, რომ ნუ აი ამ შენობაში ნეტა, აი ამ ხელა ფულია გადაყრილი თავის დროზე. ესე იგი, ვინც აფინანსებდა შეძლებული იყო ან უღირდა დიდი ფული, იმიტომ რომ რაღაცა თავისი თვითგამოხატვა უნდა და რაღაც თვითდამკვიდრება ან დეკლარირება რაღაცა იდეების. ესეთი რამეები ყოველთვის არის, კიდაც ახალი დროის, კიდაც ძველი დროის არქიტექტურაზე და ეს საინტერესოა. სამწუხაროდ ბოლო აი ხანებში, ბოლო სამ ათწლეულში ალბათ ეს ტენდენცია გამოიკვეთა. პროფესია საინტერესოა, სახალისოა, ბევრი მოდის. Მაგრამ ძალიან ბევრი მერე თავსანებებს სხვაგან მიდიან. იცით, ვისაც ნუ მაგალითად გამდიდრება უნდა, რა თქმა უნდა, ის არქიტექტურის ისტორიკოსი არ უნდა გახდეს, იმიტომ რომ ეს არ არის პროფესია, რომელიც ნუ მაღალი დონის მატერიალურ კეთილდღეობას მოიტანს. თუმცა თუ ივარგებს და იყო ჩაღებს თავის პროფესიაში, სავსები შეძლებსო თავი შეინახოს. Ну, а ведь ბევრი სიამოვნება ელით, თუ აი დააგემოვნებენ, იცით, ეს უნდა გიყვარდეს და მაშინ ნამდვილად კმაყოფილი იქნები ამ ბოლომდე თავის პროფესიაში.